ხო, გავაგრძელოთ. კიდევ მომივიდა ასეთი სიურპრიზი. ჩემ ბიჭს გამოვუწერე სხვათა შორის, ჩემი მეუღლისთვის ნაყიდი მაქვს და ძალიან მოგვეწონა და რახან მოგვეწონა, გადავწყვიტე რომ ჩემი ბიჭისთვისაც გამომეწერა. აი ასეთი ბიჭების საათი, ნახეთ. ასეთი სპორტული და რა ვიცი ვისაც როგორ უნდა რა მოკლედ, აი ასეთი. მოდი ეხა გავხსნით ან განახებთ, რომ წარმოდგენა გქონდეთ რაზეა ლაპარაკი, ანუ ახლოდან რა თქმა უნდა. ხო, ამას მოყვება ასეთი, აი ასე დევს ასეთი დამტენი და პულტო ყეფავს, ბავშვები თამაშობენ გარეთ. ხო და ასეთი, აი ასეთი საათი, აი ასეთი. უი, ეს აკვრია თან რაღაცა. ხო, დამცავი ეტყობა. მოდი ავაძრობ ამას თან. რომ განახოთ და თან არ ვიცი, შეიძლება დატენილი არის უკვე და მოდი ჩავრთოთ და სმარტ საათი, როგორც ყველას რომ უყვარს დღესდღეობით, მეც მაქვს, რა თქმა უნდა და გოგოსი ოღონდ ვარდისფერი, როგორც რა თქმა უნდა ვარდისფერი მიყვარს, ეხლა ცოტა ვწმენდავთ ან. აი ასეთი კარგი ეკრანით.